ჰოლანდიას მიერ გადაღებულ ფილმს ტელეიმედი ახალ სატელევიზიო სეზონში შემოგთავაზებთ. სვანეთებით მოწყვეტილი არ არის, თუმცა პრობლემა იქაც ბევრია, ძირითადად კი უმოქმედობა. უმუშევარი ხალხი დროს ძირითადად ბაღში კლავს. ახალგაზრდები კი ზაფხულშიც ვერ ერთობიან, დროსტარების თითქმის ერთადერთი საშუალება სახლში შეკრებაა. ქალაქში დარჩენილი თითოეულა კაცი მოწყენილობას ისე აბრძვის, როგორც შეუძლია. მხატვარი და სკულპტორი მერაბ ქაჯაია იგივე პიკასო ძალისხმევას არ იშურებს ქალაქის გასახალისებელ, გასალამაზებლად. მისი ბოლო ჩანაფიქრის შესახებ თქვენ პირველად დროებიდან შეიტყობთ. მისი მეგობარი ჰაუს მუსიკოსი შომალი კი მეზობელი ბავშვების გასართობად დისკოთეკას სახლში მართავს ხოლმე. თუმცა ერთ ქუთაისურ ბინას ამ დროს არც ლაზერული სხივები და არც ფერადი განათება აკლია. დროების ჟურნალისტები გიორგი ქორქია და ალექსი გოგილაშვილი ქუთათურებს სპეციალურად ეწვივნენ ქუთაისური ჰაუსის სანახავად. ბატონ ვაჟას ქუთაისში ყველა იცნობს. დღის განმავლობაში თავის პატარა ტავერნაში ზის და სტუმრებს ხშირად ლუდით უმასპინძლდება. თუმცა არის კლიენტების ისეთი კატეგორია, რომლებიც გამასპინძლებას არ იმსახურებენ. ასეთებისთვის კედელზე ნისის ნეკროლოგია გამოკრული. ძველი ქუთაისელი ახალგაზრდობის დღეებს ღიმილის გარეშე ვერ იხსენებს. მაშინ ახალგაზრდობა თავისებურად ერთობოდა. წრე გაკეთდებოდა და ბოთლის დატრიალება. ბოთლს რო დაატრიალებდი, მისკენაც თავი გაჩერდებოდა, გოგო იყო თუ ბიჭი, ეიყვანდი, აკვაცებდი და მეიყვანდი. მაგრამ იქვე, არავითარ გარეთ გასვლა. იქვე აკვაცებდი, რა თქმა უნდა, ლოღა, ია დაებრძღნებოდა, დასებს კი არ უკეთებდი. დეკა ეს იყო დომ კრასნოი არმიი. ერთი მახსოვს, დეტალი მახსოვს. იმიტომ ხშირად გამოდიოდა ეს ქალი, აცხადებდა ეს გამომცხადებელი. მუსიკა რახმანინოვა исполняет жена офицера კრავჩენკო. და გამოვიდა გადასარევი ქალი და ყველა რაღაცას უმოდურად ფიქრობდი იმ ქალზე, მაგრამ არა, ბოდიში. არის არ იყო. დღევანდელი ახალგაზრდების გართობას თავისებურად უყურებს. მე მგონი ახლა კიდე გართობა მაინც მოძებნა თვითონ ახალგაზრდებამ ის რა ქვია იმ ტელეფონს მობილური ქვია ხო რა ქვია? მობილური ტელეფონი როა. მესიჯები. SMS. SMS. ბატონი ვაჟა ნაწილობრივ მართალია, ქუთაისელ ახალგაზრდებს SMS-ის გარდა გასართობი აღარ დარჩათ. ქალაქი მოწყენილია, დილიდან საღამომდე ცენტრალურ ბაღში დიდებიც და პატარებიც სკამებზე შეხედან და მოწყენილად იყურებიან. იშვიათად იმართება კონცერტები, შენობების კედლებზე მხოლოდ ჩამოხეული აფიშებია შერჩენილი. რა თქმა უნდა, ყველა ახალგაზრდას სჭირდება გართობა და დღევანდელ ცხოვრებაში თქვენ მითქმის არ იყოს, მართლა მიტოვებულია ქუთაისი, ჩემის აზრით საქართველო გახდა უკვე მხოლოდ ბათუმი და თბილისი, არ შეიძლება ეს. ყველას თანაბრად პირობებში უნდა იყოს ყველა ქალაქიც. დღევანდელ ახალგაზრდობას საერთოდ არავითარი გასართობი არ აქვს. თუ რამე წვალობთ, ისევე ჩვენი შრომით ვაკეთებთ ყველაფერს. ახალგაზრდების გართობაზე ისევ ადგილობრივები ზრუნავენ. ეგრეთ წოდებული ტუსოვკები ჯერჯერობით მხოლოდ სახლებში იმართება. აი ეს არის ადგილი, სადაც სახელოსნო აქვს პიკასოს, პიკასოც გამოჩნდა. წავედით. ეს არის, ასე ვთქვათ, ქუთაისური სატუსოვკე ადგილი. ჩანს ყველაფერი რა ტუსოვკები აქ. სასმელი შაპანიერები, თუმცა პიკასოს უკვე 7 წელია თვითონ არ დაულევია. გამომარჩეს. პრივატ. რა შვები? რა ვიცი. მერაბ ჯიქია იგივე პიკასო მხატვარი და სკულპტორია. სახელოსნოში კედლები ათასნაირი პოსტერებით აქვს სავსე, დაწყებული პრეზიდენტის სურათით, დამთავრებული ლენინით. ის წლების განმავლობაში ჰოლანდიაში ცხოვრობდა, მაგრამ მშობლიური ქალაქის გარეშე ვერ გაძლო და უკან დაბრუნდა. ქუთაისთან დაკავშირებით მას 1000 იდეა აქვს და ყველა ახალგაზრდების გართობას და ქალაქის მოწყობას ეხება. ჩანაფიქრის განხორციელება ცნობილი თეთრი ხიდიდან დაიწყო, სადაც მალე პატარა სკულპტურას დადგამს. ფილმ არაჩვეულებრივი გამოფენის გმირის პიკასოს ბიჭის ფიგურა აგვისტოში მზად იქნება. ძეგლი იქნება ბრინჯაოში, აი ზუსტად ესეთი ოქროსფერი, ზუსტად ზუსტი ფორმა, ზუსტი ზომა მასშტაბში და თავიდან ბოლომდე დადგება ეს ძეგლი ზუსტად ამ ადგილზე, საიდანაც ჰყვებოდა ეს ბიჭი. ჩვენ ეხლა მინდა, ნუ ეს ექსკლუზივი არის ეხლა დროებისათვის, მინდა აღვნიშნო და მინდა ესევე გითხრათ, რომ ვეძლევთ ამ პიროვნებას, აი ამ ბავშვს, აი რომელიც ჰყვებოდა და თუ გამოგვეხმაურება კარგი იქნება. ზომა იქნება, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ზუსტი ზომა და ზუსტად აი ამ ადგილიდან ზუსტად ამ ადგილზე დაისვება ეს ბიჭი, ზუსტ ზომაში. ეს ადგილი პიკასოს აზრით ტყუილად სდება. აქ უამრავი რამის გაკეთება შეიძლება, მაგალითად თბილისური შარდენის ქუჩის ანალოგის. მე მიმაჩნია, რომ ეს საერთოდ უნდა იყოს ეს ადგილი გაკეტილი, აქ იყოს თავიდან ბოლომდე ეს ტუსოვკა, აქ იყოს ახალგაზრდებისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქში არაფერი არ არის ეხლა ამ წუთას, აი რო გითხრა სიმართლე, რომ ახალგაზრდებმა გაერთოს. პიკასოს მეგობარი მუსიკოსი სომალი ძირითადად სახლში ზის. აქვს ბინა ქუთაისის ცენტრში, თუმცა მუზა მხოლოდ ქალაქგარეთ სახლში ჩნდება. ტყე, სუფთა ჰაერი და ჰაუს მუსიკა ჩვეულებრივ ნაცრისფერ დღეებს უფერადებს. მე სხვა ფერებით ვუყურებ ამ ქალაქს. ეს ქალაქი სულ იყო ხელოვნების და სულ მხატვრების და მუსიკოსების ქალაქი რა. ხო და ნუ ეს ყველაფერი არის დროებითი რა. მაგრამ მაინც მე მგონია რომ ერთი 5 წელიწადი მაინც საჭირო არის რომ ესე ყველაფერი ისე გაკეთდეს როგორც ჩვენი სიტუაციის ლაითს რო უმძახით რა. და ყველაფერი კარგად იქნება. აპარატურა გერმანიიდან რამდენიმე წლის წინ ჩამოიტანა. მას შემდეგ პატარ-პატარა დისკოტეკებს საკუთარ სახლში აწყობს. ამ საღამოს მას მეზობელი ბავშვების გართობა აქვს გადაწყვეტილი. მოზრდილი მეგობრები ქუთაისის სიცხეს გაექცნენ და დიდი წვეულების ორგანიზება ვეღარ შეძლო. მე ასე მგონია რომ რაღაც მისია მაკისრია მეთქი ალბათ ღმერთიდან და კოსმოსიდან რა. რომ ამ ახალგაზრდობას რაც ამ ტერიტორიაზე რაც მე ვქმნი ელექტრონულ მუსიკას რაღაც გაულამაზო ცხოვრება მას ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რა. ჩემთან სახლში ჰაუზი, ხო იცი, როგორც სიტუაცია, როგორც ყველა ევროპულ ქვეყნებში ხანდახან მოვუყრი ხოლმე ამ ნუ თინეიჯერ ბავშვები, ნუ ბავშვები და ზოგი ჩემი ბავშვის მეგობრები არიან და რაღაც ისეთ ტუსოვკებს ვაკეთებ, რომ ისინი მერე რო გაიზრდებიან ან ვთქვათ გავლიან უცხოეთში, რომ ეს ყველაფერი ეტაპები გავლილი ქონდეთ რა. ბავშვები შეიკრიბნენ, განათება დაყენებულია. სომალი სცენურ იმიჯს სახლშიც არ ღალატავს. პირველი კომპოზიცია ფაფახში სრულდება. შემდეგ კი თავისივე გაკეთებულ აირს წინახს ირგებს. ბავშვებს ერთსაათიანი ცეკვა და გართობა გარანტირებული აქვთ. სომალი ცნობილი მუსიკოსია და მისი შექმნილი ელექტრომუსიკაც ძალიან მოსწონთ. გვინდა რომ იყოს ხშირად კონცერტები. მაგრამ ჩვენი გართობა არის სომალისთან მოვდივართ და კარგად ვერთებით, რადგან მისი ელექტრონული მუსიკები ძალიან მოგვწონს და სომალი მართლაც მაგარია. სომალის ასეთი კონცერტების მოწყობა უხარია. სანამ ზღვაზე წავა, კიდევ რამდენჯერმე გაახარებს მეზობლებს. პატარებს ცეკვით, უფროსებს ხმაურით. პაჟარია რა. სვანეთსა და ქუთაისზე ვისაუბრეთ, ახლა კახელების ჟირი დადგა. გასულ კვირას ავსტრიაში, კერძოდ კი შტირიაში კახეთის დღეები გაიმართა. ამ დღესასწაულის ორგანიზატორი და მასპინძელი საქართველოს საპატიო.